1904 წელს ნიკო მარმას სწორედ ამ ადგილიდან გადაუღო პანორამული სურათი ხანძთას, შემდგომ დავლა კარჩხალის ძირიდან და მან აი ეს გზა შეასრულა. მაღალი ხეები, ასე ავიდა და მთავარ ციცაბოზე იქ ხე გამოუთავეს. დიდი ხე და დღეს იმ ხის ნარჩენებიც კი ნახა ჩვენმა ექსპედიციამ. 100 წელმა ცხადია ხეს ბევრი რამ დააკლო, მაგრამ მისი ნაშთები მაინც დარჩა. დიდება ხანძთას და დიდება აი ქართული კაცის მხოლოდ მოძღვრულ ნიჩს. გაძალა მაგები, რამ გააკეთებია. მე მგონი მსოფლიოში უნიკალურია. ასეთი მეორე არ შეიძლება იყოს. დღეს გრიგოლ ხანძთელის სული ჩვენთან არის და ზეიმობს იმ ქვეყნიური საქართველოდან გვეხმიანება ჩვენ მის შთამომავლობას. დიდება გრიგოლ ხანძთელს, დიდება ქართული კაცის. მას შემდეგ, რაც მე-19 საუკუნეში გიორგი მერჩულეს გრიგოლ ხანძთელის ცხოვრება აღმოაჩინეს და გაშიფრეს, ქართველი მეცნიერების ძალისხმევა გრიგოლ ხანძთელის 12 სავანეს მოსაძებნად წარიმართა. ტაოსა და კლარჯეთს ძირითადად ექვთიმე თაყაიშვილი იკვლევდა, ხოლო შავშეთსა და კლარჯეთს ნიკო მარი. ექსპედიციებმა ნაყოფი გამოიღო და ყველა ძეგლი დაფიქსირდა, გარდა შადბერდისა და ხანძთისა. როგორც 1911 წელს გამოცემული ნიკო მარის დღიური გვიყვება, მას ისე გულით სურდა შადბერდის პოვნა, რომ 1904 წელს ანისის გათხრები მიატოვა და კლარჯეთში მასშტაბური ექსპედიცია მოაწყო მტკიცე გადაწყვეტილებით, როგორმე შადბერდი ეპოვა. მისი სურვილი იმდენად დიდი იყო, რომ ხანძთაში რომ ავიდა, ჩათვალა, რომ შადბერდს მიაგნო. მიუხედავად იმისა, რომ მისი მდებარეობა წინააღმდეგობაში მოდიოდა გრიგოლ ხანძთელის ცხოვრების ტექსტთან. შადბერდი დაშორებული უნდა ყოფილიყო სხვა სავანეებისაგან, უნდა ჰქონოდა სავარგულები და ასე შემდეგ. გიორგი მერჩულეს თქმით, კლდე იგი ხანძთისაი, უფიცხლეს არს, უფრო ის ყოველთა მათ კლარჯეთისა უდაბნოთა. საქმე იმაშია, რომ ისტორიულ წყაროებში ხანძთა არ იყო გუმბათოვანი ეკლესია, ის იყო ბაზილიკა, რომლის ერთი კედელი უშუალოდ კლდე უნდა ყოფილიყო. ანუ ის, რაც დღეს ხანძთად მიიჩნევა, არის გუმბათოვანი ეკლესია, რომლის არც ერთი კედელი არ არის კლდის. მაშინ საკითხავია, სად არის ნამდვილი ხანძთა? საქართველოს ტექნიკურმა უნივერსიტეტმა და უშუალოდ ბიზნეს ინჟინერიკის ფაკულტეტმა ტექნიკური უნივერსიტეტის რექტორის ბატონი არჩილ ფრანგიშვილის თანადგომით მოაწყო ექსპედიცია ნამდვილი ხანძთის მოსაძიებლად და მისი ზუსტი ადგილმდებარეობის დასადგენად. ექსპედიციას ხელმძღვანელობდა ბატონი თემურ ჯაგოდნიშვილი. ექსპედიციის წევრები იყვნენ მედია ტექნოლოგიის ლაბორატორიის თანამშრომლები და ტექნიკური უნივერსიტეტის პროფესორ-მასწავლებლობა და სტუდენტები. ექსპედიცია 5 ივნისს დილის 6 საათზე დაიწყო. ჩვენ გავემგზავრეთ თბილისიდან, გავიარეთ ბორჯომის ულამაზესი ხეობა. ჩავედით ახალციხეში, შემდგომ კი მივადგეთ თურქეთის საზღვარს. საზღვრის გადაკვეთის შემდეგ ექსპედიციის ყველა წევრს ესეთი შეგრძნება გაუჩნდა, რომ ისინი სხვა ქვეყანაში კი არ გადავიდნენ, არამედ საქართველოს ერთი კუთხიდან მეორე კუთხეში მომგზავრდნენ. და ეს შეგრძნება ყველას ექსპედიციის ბოლომდე გაჰყვა. ჩვენ მივადგეთ ფოცხოვის ხეობას. ის შუა საუკუნეებში საქართველოს შემადგენლობაში შედიოდა, ისტორიულ სამცხეში. ეკუთვნოდა ჯაყელთა ფეოდალურ საგვარეულოს.
მოგვიანებით ჯაყელთა განამოფი შტოს 20 ძეთა სამფლობელო გახდა. ფოცხოვის მნიშვნელოვანი ციხესიმაგრეები იყო ყველის ციხე და ჯაყის ციხე. აქვე იყო წურწყაბის საეპისკოპოსო ტაძარი. მე-16 საუკუნეში ფოცხოვი საქართველოს სხვა ტერიტორიებთან ერთად ოსმალეთმა დაიპყრო. შეიქმნა ადმინისტრაციული ერთეული ფოცხოვის ლივა, რომელიც იყოფოდა ზვარისა და ჩხდილის ქვიადმინისტრაციულ ერთეულებად. ჩვენ შემოგცქერის 13 საუკუნე. ეს ფოცხოვის ხეობა გახლავთ. ძველი, მნიშვნელოვანი და სტრატეგიული ხეობა. ქართული სახელმწიფოებრიობა თავისი განსახლების პრინციპებით ხეობებს ემყარებოდა. აი ჩვენს მოპირდაპირ მხარეს მერვე საუკუნის ძეგლი გახლავთ, მერეს დედათა მონასტრის ნანგრევები. ეს ის მონასტერი გახლავთ, რომელიც ერთ-ერთი პირველია საქართველოში საზოგადოდ შავი სამღვდელოების სივრცეში და დედათა მონასტერი თავისთავად. მისი კვალი ისეთ წერილობით ძეგლში, როგორიც არის გრიგოლ ხანძთელის ცხოვრება მერვე საუკუნის დასასრულის და მე-9 საუკუნის დასაწყისის ძეგლისა. დედათა მონასტერში ახალად იწყებოდა ის დიდი კულტურულ-აღმშენებლობითი საქმიანობა, რომელიც ფართოდ გაიშალა შემდგომ უკვე მე-9, მე-10, მე-11 და შემდგომ საუკუნეებში. ამ მონასტრის აღმშენებლობაში დიდი მონაწილეობა მიიღო პირველი ბაგრატიონი მეფის აშოტ კურაპალატის ერთ-ერთმა დიდმა ფეოდალმა გაბრიელ დაფანჩულმა. მისი საფასით და მისი დახმარებით აშენდა ეს მონასტერი და აი მერვე საუკუნისათვის, უკვე მერვე საუკუნის დასასრულისათვის აქ მის წინამძღოლად ვხედავთ დედა ფებრონიას. ძალიან საინტერესო პიროვნებას, რომელიც არა მარტო თვითონ იღწვის, არამედ სულიერი მსახურების ფორმით უქმნის პერსპექტივას არაერთ ქართველ ახალგაზრდას. იმავ ტექსტში არის ასეთი პატარა ეპიზოდი, რომელსაც ზენონის ეპიზოდს უწოდებენ. ფებრონიას ნათესავი ზენონი, განათლებული დიდი ფეოდალების შვილი, მიუხედავად იმისა, რომ მამულებიც საკმაოდ ჰქონდა, მატერიალურადაც დალხენილი ცხოვრება ჰქონდა, მაინც ბავშვობიდან ოცნებობდა ბერმონაზვნულ ცხოვრებაზე და არჩევანი საბოლოოდ, როდესაც გააკეთა დედა ფებრონიას, აქ ეწვია. აქედან მიიღო ხელდასხმა და აქედან განწესდა შემდგომ ხანძთაში და ხანძთის მონასტრის დიდ მოღვაწედ მოგვევლინა. მერეს მონასტერი აქედან გამომდინარე იყო არა მხოლოდ კონკრეტული რელიგიური კულტმსახურების ცენტრი, გარკვეულწილად მისი გავლენა იმდენად დიდი იყო და იმდენად პოპულარული შეიქმნა სასულიერო ცხოვრების ასპარეზი, რომ უამრავი ახალგაზრდა ამ სურვილით აღსებული სწორედ ამ მონასტერში მოდიოდა. მერეს მონასტერთან დაკავშირებულია საინტერესო ეპიზოდი. თვითონ ტაო-კლარჯეთის საეკლესიო სამონასტრო მშენებლობის წინამძღოლის გრიგოლ ხანძთელის ცხოვრებიდან. ცნობილია, რომ გრიგოლ ხანძთელი სამ თანამოაზრესთან ერთად სახლიდან გაიპარა. ქართლიდან გაიპარა და ისე მალულად დაიწყო აღმშენებლობითი საქმიანობა. ჯერ იყო ოპიზას მონასტერში 2 წელი, ხოლო შემდგომ ხანძთას გადავიდა. და აი, როდესაც მან უკვე სახელი მოიხვეჭა და მისი დიდება მისწვდა დედასაც, მიუხედავად ხანდაზმულობისა დედა ამხედრდა ჯორზე, როგორც მაშინდელი სასულიერო სფეროს მოღვაწეთა გადაადგილების საშუალებაზე და ჩამოვიდა შვილის სანახავად და მოვიდა ამ მონასტერში. გრიგოლ ხანძთელს ფებრონიამ შეატყობინა დედის ჩამოსვლა. დედაშვილის დიდი ხნის შემდგომ შეხვედრა აქ შედგა.
შვილმა დედა შენდობას თხოვა და დედამ დალოცვა, აკურთხა. ხშირად ამოდიოდა გრიგოლ ხანძთელი აქ ამ მონასტერში. დედამისი ბოლოს აქ დარჩა და მისი საძვალი აქ არის. აქ გარდაიცვალა, აქ აღესრულა იგი. თვითონ გრიგოლ ხანძთელი ანიჭებდა უდიდეს მნიშვნელობას. ამიტომაც იყო ხანძთასა და მერეს შორის მანძილი არც თუ ისე მცირეა, მაგრამ იგი ძალიან ხშირად და ძალიან აქტიურად ამოდიოდა ხოლმე და თქვენ იცით რომ სწორედ აი ამდაგვარად დაირწა აგვანი დიდი ქართული სახელმწიფოსი, რომელსაც საფუძვლად ედო ქართული მიწების გაერთიანება ენითა და რწმენით. ქართლად ფრიადი ქვეყანა იაღირაცხების, რომლისაც შინა ქართულითა ენითა ჟამნი შეიწირვის და ლოცვა იყოველი აღესრულების. ამდაგვარი ლოცვა აი აქ აღესრულებოდა. ეს იყო ხმა ღვთისა და ხმა ერისა. ოსოფის ისტორიულ ფოცხობს გვერდისავლით ისტორიული ტაო-კლარჯეთისკენ ვაგრძელებთ გზას. ოდესღაც სწორედ აქედან დაიწყეს ბაგრატიონებმა, ტაოს კურაპალატებმა საქართველოს გაერთიანება. ექსპედიციის პირველი დღის ბოლო ძეგლი, რომელიც მოვინახულეთ, ეს იყო ოლთისის ციხე-ქალაქი. ციხესიმაგრესთან მისვლისას რამოდენიმე ადგილობრივი შემოგვეხმიანა. მათ არ იცოდნენ ქართული, მაგრამ იცოდნენ ქართველები იყვნენ. პირველი უდიდესი საეკლესიო ტაძარი, რომელსაც მივადექით, ეს იყო ბანა. ვახუშტი ბატონიშვილის ცნობით, ბანელი ეპისკოპოსის ძალაუფლება ვრცელდებოდა ფანასკერტზე, ტაოზე, ოლთისზე და მათ მომიჯნავე ტერიტორიებზე. აქვე მე-15 საუკუნეში დაკრძალეს საქართველოს მეფე ვახტანგი და მისი მეუღლე სითი ხათუნი. ოსმალეთის იმპერიის დროს ბანას ტაძარი ციხესიმაგრედ გადაუქცევიათ და 1877-78 წლებში რუსეთ-თურქეთის ომის პერიოდში ძლიერ დაზიანებულა. მე-19 საუკუნის პირველ ნახევარში ბანა მოინახულა ცნობილმა გერმანელმა მოგზაურმა, სპეციალობით ბოტანიკოსმა კარლ კოხმა. ის წერდა, ეს უეჭველად ყველაზე მშვენიერი და დიდებული რამაა, რაც კი მსგავსი რამ მინახავს ოდესმე მთელს აღმოსავლეთში. თუ რა თქმა უნდა კონსტანტინოპოლს არ ჩავთვლით. ბანას შენობის სიმაღლე 30 მეტრს აღემატებოდა. ტაძრის ხუროთმოძღვრული დეტალები და მორთულობა ტექნიკური ოსტატობითა და მაღალ მხატვრულობით გამოირჩეოდა. აფსიდებისა და პოტრონიკეთა მალებში მოთავსებული მრგვალი სვეტები შემკული იყო მოლუტებიანი სვეტის თავებით. ფასადის მთელ პერიმეტრს მისდევდა დეკორატიული თაღები, თაღებს ზემოთ კი მცენარეული ჩუქურთმები იყო. იდექი ჩუმად ჯგუფს გავცილდი და ცრემლებს ვერ ვიკავებდი, როცა ეს ვნახე ეს დიდებული ნაგებობა და სანთელი არ მქონდა წამოღებული და იქ მლოცველების დატოვებული ნამწვევები ხელის გულით გავათბე, გადავაბი ერთმანეთზე და ბევრიდან 8 სანთელი გამოვიყვანე და დავანთე, მოვილოცე და მაინც ისე წავედი. თბილისში უამრავი ეს ბუკლეტი და ფოტო ქვეყნდება, იბეჭდება და შეცდომით შაკერია ხანძთა და აი მივიდენ გავასრულოთ ეს შეცდომა სირცხულია. სომხები დაგვრცინიან, თურქები დაგვრცინიან, თქვენ თვითონ ვერ გაგირკვევიათ რომ შადბერდი არის გუმბათოვანი, ხანძთა არის ორნავიანი ბაზილიკა. აი ესენი უნდა ვნახოთ. ბანას მშვენიერებამ იმდენად დაიპყრო ჩვენი ექსპედიციის წევრების გულები, რომ ისინი შენობის ნანგრევებს შორის დადგნენ
ანთ სანთლები და იგალობეს. ღამე იუსუფელთან ახლოს ტურიზმისათვის განკუთვნილ კოტეჯებში გავატარეთ. იუსუფელი ართვინის პროვინციის იუსუფელის რაიონის ადმინისტრაციული ცენტრია. ის მდებარეობს მდინარეების ჭოროხისა და პარხლის წყლის შესართავთან. ზღვის დონიდან 696 მეტრზეა გაშენებული. ქალაქში დღეს 6000-მდე ადამიანი ცხოვრობს. იუსუფელს წყალი დაფარავს, ასე აგვიხსნეს ჩვენ. წყლის დონე საკმაოდ დაიწევს, ხოლო თვითონ იუსუფელი 100 მეტრით ავა უფრო ზემოთ. თუმცა უცნაური ის არის, რომ ამ ქალაქში და მის მიდამოებში დღესაც შენდება სახლები. იუსუფელსა და პარხალის ხეობაში ბევრი გურჯი ცხოვრობს. მათ კარგად ახსოვთ თავიანთი ძველი გვარები და შინაც უმეტესად ქართულად საუბრობენ. ქუჩაში ხშირად ხვდებიან ქართველები, გესალმებიან და გეპატიჟებიან თავისთან. იუსუფელი უნიკალური ადგილია მოსანახულებლად. ამ სათაურით ერთ-ერთი თურქული გამოცემა სტატიას აქვეყნებდა თავის დროზე. სტატიის ავტორი წერდა, რომ შავი ზღვის ტერიტორიაზე მდებარე ქართული ხუროთმოძღვრების ისტორიულმა ძეგლებმა, პარხალმა და 4-თა ეკლესიამ მასზე წარუშლელი შთაბეჭდილება მოახდინა და ამ ძეგლების მონახულებას სხვა ტურისტებსაც ურჩევდა. თუმცა იქვე დასძენდა, რომ ვინც ამ ძეგლების მონახულებას დაგეგმავდა, უნდა ეჩქარა, რადგან 2018 წლის მაისისათვის ეს ძეგლები და მიმდებარე ტერიტორიები წყალქვეშ აღმოჩნდებოდა. ამავე თემაზე სხვა სტატიებში ვკითხულობთ ასეთ ინფორმაციებს. ართვინისა და იესუფელის სიახლოვეს გამალებული მშენებლობაა. აქ ჭოროხის კაშხლების კასკადი შენდება. თურქეთის ხელისუფლებამ მდინარე ჭოროხის აუზის ათვისება ენერგეტიკული მიმართულებით საკმაოდ აქტიურად დაიწყო. ყველასათვის ცნობილია დენირენის კაშხალი. მდინარე ჭოროხსა და მის შენაკადებზე 21-მდე ასეთი ზომის კაშხალი შენდება. კაშხლების მშენებლობა, როგორც ცნობილია, გამოიწვევს წყლის დონის მომატებას. წყლის დონის მომატებასთან ერთად კი მოსალოდნელია, რომ წყალქვეშ მოხვდეს უნიკალური ქართული ძეგლები და ისტორიული ქართული დასახლებები. თუმცა თუ დავაკვირდებით იმას, თუ როგორ ვითარდება სწრაფი ტემპებით ამ მხარეში ტურისტული ინფრასტრუქტურა, ჯერა რომ თურქეთის მთავრობა არ დაუშვებს უნიკალური ქართული ძეგლების განადგურებას. აი ჩვენი ექსპედიცია მიადგა ხახულის უნიკალურ მონასტერს. ხახულის მონასტერი მდებარეობს ისტორიული თორთობის მხარეში, სოფელ ბაღბაშში. მონასტერი აშენებულია მე-10 საუკუნეში დავით მესამე კურაბალადის მიერ. კომპლექსი ქვის დაბალი გალავნით არის შემოსაზღვრული. დღეისათვის შემორჩენილია ღვთისმშობლის მთავარი ტაძარი გვიანდელი მიშენებით, ცალკე მდგომი დარბაზული ეკლესია მე-9 საუკუნის, სამნავიანი ბაზილიკის ნაშთები და გალავნის კარიბჭე. ხახულის მთავარი ტაძარი წარმოადგენს ჯვარ-გუმბათოვან ნაგებობას. ტაძარი მდიდარია ფასადების ქონდაკოვან ჩუქურთმოვანი რელიეფური შემკულობით. განსაკუთრებით გამოირჩევა სამხრეთის შეწყვილებული სარკმლის კომპოზიცია, რომელშიც არწივის ხორელიეფური გამოსახულებაა ჩართული. მთავარი ტაძრის სამხრეთის შესასვლელთან რამოდენიმე ბარელიეფია. ტაძრის კედელზე წარწერები და მოხატულობა თითქმის აღარ არის შემორჩენილი. ადგილობრივი მაჰმადიანი მოსახლეობა ხახულს წმინდა სალოცავად თვლიდა. მთავარი ტაძარი ამჟამად მეჩეთად არის გადაკეთებული, რამაც ხელი შეუწყო მის დაცვას. ხახული ერთ-ერთი ბოლო მონასტერია ტაო-კლარჯეთის ტერიტორიაზე, რომელშიც დღესაც მეჩეთია გამართული. ხახულის მონასტერი მწიგნობრობის ცნობილი კერაც იყო.
ლიტერატურული წყაროებიდან ცნობილია, რომ გიორგი მთაწმინდელს ბავშვობაში განათლება ხახულის მონასტერში მიუღია. აქ მოღვაწეობდა იოანე ხახულელი, ოქროპირად წოდებული. აქ გადაწერილი ხელნაწერებიდან განსაკუთრებით აღსანიშნავია გრიგოლ ხანძთელის ცხოვრების შემორჩენილთაგან უძველესი მე-12 საუკუნის ხელნაწერი. საქვეყნოდ ცნობილია ხახულის ღვთისმშობლის ხატი, რომელიც მე-12 საუკუნეში დავით აღმაშენებელმა გელათის მონასტერში გადააბრძანა, სადაც ხატი ხელახლა მოჭედა და კარედით შეამკო. თორთუმის ციხე მართლა პატარაა, მაგრამ ძალიან პირქუში და მიუდგომელია. მთელ პროვინციაში ასეთი მიუვალი ციხის პოვნა ძალიან გაგიჭირდება. ამ ციხეზე ასვლას ექვთიმე თაყაიშვილიც ოცნებობდა, თუმცა დიდმა მეცნიერმა ეს ვერ მოახერხა. ციხეზე ვერ ავიდა ვერც დიმიტრი ბაქრაძე, ვერც აკადემიკოსი პავლინოვი და ვერც მხატვარი დიმიტრი შევარდნაძე. იმ დროს თორთუმზე მისასვლელი ერთადერთი გზა უკვე ჩამორეცხილი იყო. თუმცა ჩვენ გზა ოშკისკენ, დღეს ჩვენ ოშკი. სიტყვა ოშკი არის უძველესი ზანურ-ჭანური ტოპონიმი, რომელიც მეგრულ შქას, შვას, შვა ადგილს უკავშირდება. ტაძრის სამხრეთ კედლის წარწერიდან ჩანს, რომ ამ მშენებლები ყოფილან ტაუს ბაგრატიონები, ადარნასე მესამე კურაპალატის შვილები, ბაგრატ ერისთავთერისთავი და დავით მაგისტროსი, იგივე დავით მესამე დიდი კურაპალატი. წარწერის ნაწილი, სადაც თარიღია სავარაუდებელი, განადგურებულია. წარწერის თანახმად ტაძარი ადარნასე სიცოცხლეშივე დამთავრებულა. ამ მშენებლობის დასასრულად სწორედ 958-961 წლებია სავარაუდებელი. მშენებლობას ხელმძღვანელობდა გრიგოლ ოშკელი, ხოლო ხუროთმოძღვარი უცნობი ერისკაცი, რომელმაც საკუთარი რელიეფური გამოსახულება აღმოსავლეთ ფასადის თავბანდის ქვეშ მოათავსა. რელიეფის ქვა დაზიანებულია. საუკუნე გვაშორებს აი იმ დროს, როდესაც ქართველმა მეცნიერებმა შეძლეს იმის დაფიქსირება, რა გადაურჩა ჟამთასიავეს, მე-10 საუკუნის ძეგლი დიდებული. იგი ორეულია, ტყუპის ცალეა, ქუთაისის ბაგრატის ტაძრის. საქართველოს სახელმწიფოებრივი ზეობის, ქართული ხუროთმოძღვრების გაფურჩქმის პერიოდისა. ოშკის ტაძარი მოიხატა მხოლოდ აშენებიდან 75 წლის შემდეგ, 1036 წელს. ეს დასტურდება შესაბამისი თარიღიანი წარწერით. სამწუხაროდ ამ ფრესკებიდან მხოლოდ ნაშთებია შემორჩენილი. ფრესკათა ნაშთები უფრო მეტწილად საკურთხეველში მოჩანს. ფრესკები მონუმენტური ხასიათის იყო, მსგავსად იშხნისა. საკურთხევლის კონქზე მჯდომარე მაცხოვარი იყო გამოსახული, მარჯვნიდან და მარცხნიდან მთავარ ანგელოზებით. ტაძრის ჩრდილო მკლავის სიახლოვეს განთავსებულია მოზრდილი სამნავიანი ბაზილიკის ტიპის შენობა, სემინარია და საოსტიგნე. მსგავსი შენობები გვხვდება ტაო-კლარჯეთის თითქმის ყველა დიდ ეკლესია-მონასტრებში, ოპიზაში, ბერთაში და ოთხთაში. შენობა აგებულია უხეშად დამუშავებული რუხი ქვით, ხოლო ცვეტებსა და კამარებში ქვის დამუშავება უკეთესია. 2003 წელს კედლის ჩამოშლის შემდეგ ორი მშვენივრად დაცული ქვის სტელა გამოვლინდა, უნიკალური თავისი ზომებით, რელიეფური გამოსახულებებითა და წარწერებით. ოშკის ტაძრის დათვალიერებისას ჩვენი ყურადღება მიიპყრო ერთმა საცხოვრებელმა შენობამ, რომელიც ტაძართანვეა აშენებული. უბედურება იმაშია, რომ ამ შენობიდან ჩამომავალი საწვიმარი წყლის მილი პირდაპირ არის მიშვებული ტაძრის გახეთქილ კედელზე. არ ვიცით ეს რისი ბრალია. თუმცა მთლიანობაში ტაძარი კარგად არის შენახული, დაცული და დასუფთავებული. დღის ბოლოს ძალიან კარგი სიურპრიზი გველოდა. იუსუფელის ხეობის მოსახლეობა, ქართველობა შეიკრიბა და მოისურვა ჩვენთან ერთად საუბარი.
ჩვენ ბედნიერნი ვიყავით მათთან შეხვედრად და საუბრად. მე მოხარული ვარ, რომ მომეცა საშუალება ჩამოსულიყავი თქვენთან და გაგრძნობოდით. თან მომესმინა თქვენი ქართულისთვის. უზარმაზარი მადლობა იმისათვის, რომ ასე ნედლად შეინახეთ ენა და ქართული ენა და ასე გამართულად საუბრობთ. მიხარია ძალიან. მინდა წარმომიდგინოთ თქვენი თავი. ბრძანეთ თქვენი სახელი და გვარი. ჩემი სახელი მუხოია. ძველენდელი გვარი დევაზე ყოფილა, ახლა ერთეული. დიახ. აჰმედი. ახმედ. აჰმედ იზამან ქართულად იმამიშვილი. იმამიშვილი. იხსანი özüregi Türkula Kartolita Abdülyan Şuli Ebneviyan Abdülyan Şuli lagabi zati dede lagabi ama Türkula özüregi duteriyor. Mebatonu Selahattin Umbasar Türkulat Kartoli Guari Sakeli Sergo Osmanaşvili ve Sakeli Yahya Guari Demir Kartula Kina Soara ვიცი. კარგია. ახლა ჩვენ ხელმძღვანელი მინდა წარმოგიდგინოთ ტექნიკური უნივერსიტეტის, საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის ქართული ფილოლოგიისა და მედია ტექნოლოგიების დეპარტამენტის უფროსი პროფესორი თემურ ჯაგოდნიშვილი. იმ დეპარტამენტის ქართული პროფესორი დიახ მეზო ძნელაძე. ხო, ეზერუმის უნივერსიტეტში. ისველი ხალხს 60 სოფელი აქვს. 60 სოფელიშიგან 3 სოფელი ქართულია. სამი სოფელი. ხევაი, ბალხი, ქობაი. სამი სოფელი. ხევაი, ბალხი, ქობაი. რამდენი კაცი ცხოვრობს? ახლა ჩვენი წევნეს გასწავლის ბურსაში İstanbul. Ama şunu Kobayı 50 xani çıxırdı. Xevayı abli qalabalıq nəryan, asi xani da balxız dabiyan. Fakat asullaryan. Kön axla Tiflis Üniversitesi Kartal პროფესორები ვართ. Tiflis Üniversitesi. Tiflisdən ბევრი meni მოინესა სახლები არ მაქვს. ემაილები, ტელეფონები, დუგიცერეს მომგვით. ჩვენივე ვიზა კარტები ახლავე. მოგეცი, ერთმანეთ ვიცნოთ. არ დუსწავლი აქტი სწავლობა არ არის. იქნები მე ვინმე არ ჩამოსულა, ჩვენი და არ უნდა ჩასულა და ვინმე არ ჩასულა. არ დუსწავლიან, ჩვენ არ ვიცით იქობაში ჩვენი Satışavi iknebi. Satışavi ari isi dargisi. Diyaq. Köyünü tabi gitsani. Böyle yüzü karda yani. Çönsrum yukarıya kartole bir modya naka çönsoplepsi. Rogor magrat yukarıya martla. Rom samuşeba kartole da kartole bir var çön ena ardevitset. Kitfa çerilo arvitset no. Laparekit xom gulit vitset ocakşu laparekit. Es sankargiya ro Gündarum kartoleptan ru pastayani çamoinden mastsavlebeli rogor წველებურად რუსულად გითხრა ზაკონები როგორ არის ესეთი რამენი რომ ვისწავლოთ ჩვენ გვინდა მართლა კარგი რამენი ქართული წერა გითხრა? აი რომ ჩამოვიდეს მასწავლებელი ვთქვათ მოვიდეს თქვენთან შეუძლია კი დარჩეს იცხოვროს იქნებიან სურველები რომ აი ქართული წერა კითხვა ისწავლო ნელა აქცაც გახსნა 4 ადგილა გურჯული ქართულისა და თურქულა უნივერსიტეტში გახსნა რიზე უნივერსიტეტში გახსნა დიახ ჩვენი მეგობარია ნელა დუბაშლია მე შარშა ქუთაისიდან ჩუმოსულობას ეკიდან ტელევიზიონში გვამწიეს იქ უთხარ კი აქ ქართულები ბევრი ვართ ჩვენ უბლუბლა ლაპარაკობთ კარგი ვერ გილაპარაკებია მაგრამ ღარჭებ დავიცნეს არიციან ჩვენ ქართული ვართ ჩვენ გინდანან კი ჩვენ ღარჭებმას დეჩვენენ ჩვენ ფული არ გინდა საქმე არ გინდა ჩვენ კაი ვართ დურუმი კაი გვაქვს საქმე მის გვაქვს რამ არაგელით რა თქვენ ამა
ჩვენ მე ქართულისა ლაპარაკობა დაწერა სწავლობა დავიწყდება არ გვინდა ამა ჩვენს უთხეს არ იქ გამოსულა ტელევიზიონში მოსულა ამა ვინმე არ გიკითხავს აქ კი რაჯებით რავადობა ამა ნელა მოდიან ასე კითხონ ართო კაი იქნება ინშალლა ჩვენი მოსა რატომ გიხარია იცი ჩვენი გული სისხლი ერთია ჩვენი დედეები ჩემი დედეები ბათუმში აცხობენ ფურუნჯი იქ საქმე ქონებიან იქ მუშაობიან იქ გახლიან თურქული მოსულან ზოგები დამჩალან იქევრები არ ვიცით მემედალოვლები იქ დამჩალან ჩემი მამასი დედეები იქ დამჩალან ურუსხოლები იქ დამჩალან არ ვიცით ვერ ჩმოსულარ ისინი ასან არიან არ არიან ვერ ვწავლობთ კი მაგით ყველაფერი გაირკვევა დაზუსტდება და ჩვენ დაგეხმარებით რომ გაპოვნინოთ ნათესაები თქვენ რომ დაასახელეთ გვარი წარმომავლობა თუ გახსოვთ კიდევ რომელი მხარეში ყავდათ ნათესაები ისინი მოგძებნიან შენ ამა იქ ისე ვინმე და გიშოროს თქვენ მესელა გიცანეთ ახლა შემოვა თქვენში თქვენ მოგეშურებით აი საიღე ეს შენი მადლობა სიო ჩამოხო მე ექსპედიციის მესამე დღეა. ვცდილობ დავადგინოთ ხანძთის ნამდვილი ადგილმდებარეობა. ადგილობრივები გამოვკითხეთ. რუქებზე მოვიძიეთ. თუმცა ზუსტი ადგილმდებარეობა ჯერჯერობით ჩვენთვის უცნობია. არსებობს ვარაუდები, მაგრამ ამ ვარაუდების დადგენას კიდევ 1-2 დღე მოვანადგურებთ. დღევანდელი გეგმით ჩვენ უნდა ვნახოთ 2 უნიკალური ტაძარი, ფარხალის და 4-თა. ისინი კაშხელების მშენებლობის გამო შესაძლოა წყლის ქვეშ მოექცნენ. თუმცა ადგილობრივებმა დაგვაიმედეს, რომ ეს ესე არ იქნება. არხალი პარხლის წყლის ხეობაში, სოფელ პარხალში, ლაზეთის ქედის აღმოსავლეთ კალთის ძირას. ამ მიდამოებში ოდესღაც კლდეში ნაკვეთი წყალსადენი თამარ მეფის ბრძანებით აუგიათ. არხალი სამნავიანი ბაზილიკაა. ეკლესია იოანე ნათლისმცემლის სახელზე მე-10 საუკუნეში დავით მესამე კურაპალატს აუგია. ამ პერიოდში შადბერდის მონასტერში მოღვაწე იოანე ბერაიმ გადაწერა და პარხალს შესწირა სახარება, რომელიც ლიტერატურაში არხლის 4 თავთა სახელითაა ცნობილი. არხლის მოღვაწეთაგან განსაკუთრებით აღსანიშნავია გაბრიელ პატარაი, არხლის 4 თავისა და არხლის მრავალთავის გადამწერი. არხალში გადაიწერა შუშანიკის წამება, უძველესი ნუსხა მე-10 საუკუნისა. არხლის მონასტრის ეკლესია გეგმითა და პროპორციებით უახლოვდება 4-თა ეკლესიას და მასთან ერთად გვიანდელი ქართული ბაზილიკების მნიშვნელოვან ნიმუშს წარმოადგენს. ბაზილიკის შუა ნავი მაღალი და მკვეთრად გამოყოფილია. ფასადთა ჩუქურთმები აქ უკვე გარკვეულ როლს თამაშობს. ძეგლს ამკობს სარკმელთა სათაურები, გრეხილით მორთული ჯვრები, ცხოველთა რელიეფური გამოსახულებანი. არხლის ეკლესიის განსაკუთრებული თავისებურებაა შუა ნავის სიგრძივი კედელი, რომელიც დანაწევრებულია დეკორატიული თაღებითა და შეწყვილებული ლილვებით. დამატებით შემკულია საღებავით და შესრულებული გამოსახულებებით, მარაოსებრი სათაურებით სარკმლის ზემოთ, ჯვრებით, დისკოებითა და სხვა. ამავე კედელზეა უამრავი წარწერა, რომელშიც მოხსენიებულნი არიან ის პირები, ვინც იღვაწა ძეგლის შესამკობად. მე-16 საუკუნეში ოსმალთა მიერ დაპყრობის შემდეგ ბაზილიკა მეჩეთად გადაკეთდა.
ისე როგორ ვიქრა რა გამრელ მართალმომართალო გამრელ ჩემო გურჯებო ჩემ გურჯებო იმრავლეთ ჩემ გურჯებო მათი მხრიდანაც ჩიმ გურჯებო როგორ ის არის რომ გამრელი მანქანა გამოდის და იმას აკვირდება საქართველოს არის თუ არა და უგესალმებიან ანუ მარტო ჩვენგან არ არის ის ინტერესი რომ ჩამოვდივარ ნახვა გვინდა რაღაცა არის შაქაური ქართველებისგანაც ძალიან დიდი სიტყვა იგრძნობა და ინტერესი სამშობლოს ადგილობრივების დახმარებით ასე გაჩნდა ჩვენი ფილმის სათავეც კავკასიძეების ციხე თექალე ციხესიმაგრე თანამედროვე თურქეთის ტერიტორიაზეა ართვინის პროვინციაში 16 აყაიშვილი თავის წიგნში 1917 წლის არქეოლოგიური ექსპედიცია სამხრეთ საქართველოში ამ ციხეს 4-თა ეკლესიის ციხედ იხსენიებს. ამავე წიგნში დამოწმებულია ამ ციხის ერთადერთი წარწერა, სადაც საყდრის აღმშენებელი და ციხის მფლობელი მურმან კავკასიძეა მოხსენიება. კავკასიძეები პარხლის მფლობელები იყვნენ და როგორც ჩანს 4-თა ეკლესიაც მათი კუთვნილება იყო. მათგან უძველესი პეტრე კავკასიძე იხსენიება შემოქმედის მე-11 საუკუნის წარწერაში, ბაგრატ მეოთხის პირველ მეუღლესთან, ელენესთან ერთად. სამხრეთ აღმოსავლეთ კუთხეში ზედ პლატის თავზე დგას პატარა ეკლესია. ზედმიწევნად წესიერად თლილი ქვით ნაგები. საძირკველი ორსაფეხურიანია. შიგნით ეკლესია მთლად მოხატული ყოფილა ფრესკებით და ნაწილობრივ შენახულია კიდევაც. დასავლეთ მხარეზე მარჯვნივ გამოხატული ყოფილა ნათლისღება, მარცხნივ ხარება. სამხრეთ კედელზე შემონახულა ორი ცალკე ფიგურა. საკურთხეველში ორი ზემოთკენ შევიწროებული გუმბია და მათში ანგელოზთა ფიგურები ხატია. ფიგურებს ზემოთ ხუთმწკარიანი ასომთავრული წარწერაა. წარწერა ხელითაა გადმოღებული. იგი ასე იკითხება: სახელითა ღვთისათა მამისა, ძისა და სულისა წმინდისათა, მეოხებითა ყოვლადწმინდისა ღვთისმშობლისათა, მე მურმან კავკასიძემ აღვაშენა ეკლესია ესე მეორედ გამსრულებით, სალოცველად სულისა. გავიარეთ კავკასიძეების ციხე და მივადექით 4-თას. ოშკის, ხახულისა და იშხნის შემდეგ 4-თა მხარეში მეოთხე დიდი ტაძარი იყო. ამიტომ დაურქმევიათ ასეთი სახელი. ასეთი ლეგენდაც არის შემორჩენილი. ეკლესია უცნობი მეფის ასულს, ვინმე თამარს აუშენებია. მამამის ყველა შვილი ისლამზე მოუქცევია, გარდა თამარისა. ქალს შენებისას ფული შემოლევია, ამიტომ თმა შეუკვეცია, გაუყიდია და ასე დაუმთავრებია ტაძარი. თამარს ისეთი რაში ხოლია, 4-ვე ეკლესიის შემოვა ერთ დღეში შეძლებია. 4-თა ისევე როგორც ოშკი, იშხანი, ხახული, ტბეთი, ქართული მონუმენტური მხატვრული ფერწერის უმნიშვნელოვანესი ძეგლია. თქვამია ისტორიულ წყაროებში. თუმცა დღეს ფრესკები ძალიან დაზიანებულია და ბევრი რამ აღარ ჩანს. ტაძარს აქვს ერთი პრობლემა. ცოტა ზემოთ ვიღაცის ბოსტანია და სარწყავი წყალი ზედ ტაძარზე მოედინება. მონასტერი შედგება 4 ნაგებობისგან. უზარმაზარი ბაზილიკა,
რომლის სამხრეთ-აღმოსავლეთით განლაგებულია ორსართულიანი სამარხი, ეგვტერი, სატრაპეზო დასავლეთით, ორნავიანი დარბაზი ჩრდილო-დასავლეთით, სადაც იყო განთავსებული სემინარია და სკრიპტორიუმი. ჭოროხის მეორე მხარეზე, მონასტრის დასავლეთით, 150 მეტრის მანძილზე მდებარეობს სამლოცველოსა და ორსართულიანი კამაროვანი ნაგებობების ნაშთები. ეს ნაშთები ექვთიმე თაყაიშვილისა და ვახტანგ ჯობაძის მოსაზრებით ბერთა კრებულის სამყოფელი იყო. დიდებული და საოცარი ნაგებობა, საოცარი და ქართული წყობა. აი ესე გონია, რომ ცაში უნდა აიჭრას, ქვები კი არა. თითქოს რაღაც მსუბუქი სამშენებლო მასალაა და ეხლა აიწევა და ავაზზე ცაშივა იმისთანე განცდა გაქვს. ქართული პროპორციებია. დიდებული რამ ღმერთო, დაილოცა შენი სახელი. დიდი ქართული კულტურის კიდევ ერთ ძვირფას აკვანს 10 საუკუნე შემოგვცქერის, ცოტა მეტიც. და ვითხოვოთ, რომ ძალიან მალე ღვთის ნებით და წყალობით აქ ქართული გალობა და ქართველი ბერმონაზნობა გვეხილოს. ამინ, ამინ. ოთხთა ეკლესია პროპორციებით განსხვავდება ძველი ბაზილიკებისაგან. აფსიდით დასრულებული შუა ნავი მკვეთრად არის გამოყოფილი გვერდის ნავებისაგან. სახურავის კალთბი ციცაბო, ხოლო ფასადები დამუშავებულია ვიწრო და მაღალი დეკორატიული თაღებით. ნაგებია აგურითა და ქვაყორით, შემოსილია მორუხო მოყავისფრო თლილი ქვით. ინტერიერი მოხატული იყო. ბაზილიკის გვერდით მონასტრის სატრაპეზო და დიდი სამნავიანი შენობაა, როგორც ფიქრობენ სემინარია. აქვეა მცირე ზომის სამლოცველო, რომლის ქვეშაც სამარხია მოთავსებული. თქვენ ხედავთ აქ რომ ბალახი გათიბულია? კი, ამაგი სულ უყია, ნაგებოსტანია. ო, სარწყავი არხია ჯაკეთებული, ახლა ისინი ეს რაღაცები გადაუკეთე, მაინც ვერა, მაინც ტაძარში შედის. ასაც სასასვლელი წყალს არ აქვს, თუ არ გამოიარა ტაძარი. ენირაბადში მიგე. ეგ არის პირდაპირ იმპორტაში. დიახ, არტანუსთან ახლოს ენირაბად. ხო, კი ბატონო. და თქვენ აი საერთოდ ხანძთა? აი ენირაბად. ეს უთი ხარისხია ძალიან. თუ ხარისხი ხედა. ბატონ თამასთან. აგე ერთხელ და სამუდამოდ დადგინდეს ამ ისტორიული ძეგლების სინამდვილე, ადგილმდებარეობა, კოორდინატები, დღევანდელი მდგომარეობა შესაბამისად დაფიქსირდეს, რომ მომავალ თაობას თუნდაც შეენახოს ის, რაც დღემდე. ექსპედიციის მეოთხე დღეს იშხნისკენ გავემართეთ. იშხანი შუა საუკუნეთა საქართველოს ერთ-ერთი დიდი სამონასტრო ცენტრი, ქართული ხუროთმოძღვრების ძეგლი, მდებარეობს ტაოში, მდინარე ოლთისის წყალის მარჯვენა ნაპირზე.
თავდაპირველი ეკლესია ბანის ტიპის წრიულ გარშემოსასვლელში მოქცეული ტიტრაკონქი მე-7 საუკუნის 30-იან წლებში ეპისკოპოსმა ნერსესმა ააშენა. ცენტრალური გზიდან იშხლისკენ გადასახვევი რამოდენიმე კილომეტრშია. ჩვენ ხრივ გორაკებს შორის მიმავალ გზას დავადგებით. მთის წვერზე, დაახლოებით 1800 მეტრის სიმაღლეზე. იქ მწვანეში ჩაფლული სოფელია, თუთებით, კაკლებით და ალუბლებით. სოფლის ბოლოში კი ტაძარია. და მირაივი და იშხლის ფრიად უხარო და პოვნა იდიდებული მის ადგილისა. რამე თუ იყო მაშინა ლუგეშინის საცემელი, სულიერ და ხორცია. ნათქვამია გრიგოლ ხანძთელის ცხოვრებაში. არაბების შემოსევის დროს დანგრეული და მიტოვებული ეკლესია მე-9 საუკუნის პირველ 1000 წლებში გრიგოლ ხანძთელის მოწაფემ საბა იშხნელმა განაახლა. მე-10 საუკუნეში იგი კვლავ საფუძვლიანად აღადგინეს, მაგრამ საბოლოო სახე ტაძარმა 1032 წელს ბაგრატ მეოთხის მეფობის დროს ხუროთმოძღვარ ივანე მორჩაიძის ხელში მიიღო. იშხლის თავდაპირველი ნერსესისეული ტაძრისაგან გადარჩა მხოლოდ საკურთხევლის ნახევრად წრიული აფსიდა, სვეტებზე თაღების მწკრივით. ძველი აფსიდა გარედან მთლიანად დაფარულია ახალი კედლებით. 2011 წელს ქართულმა ექსპედიციამ გამოავლინა მანამდე უცნობი ასომთავრული წარწერა, რომელშიც მოხსენიებულია ვინმე დატის ძე, შესაძლოა ტაძრის ერთ-ერთი ხუროთმოძღვარი. მიხარია, რომ საქართველოს ტექნიკურმა უნივერსიტეტმა მომცა შესაძლებლობა ენახა ეს ისტორიული ძეგლები. ჩემთვის ძნელია გადმოვცე ის ემოცია, რაც ამ ტაძრების ხილვამ გამოიწვია. ეს ყველამ უნდა ნახოს და თვითონ განიცადოს, თვითონ შეეხოს ამ სიწმინდეებს და მიიღოს ის მადლი, რომლის მოძიარენით ჩვენი წინაპრები იყვნენ. ახლამდელი ტაძარი თვალსაჩინოდ წაგრძელებული ჯვაროვან-გუმბათოვანი ნაგებობაა, რომლის ჯვარისებრი მოხაზულობა თითქმის მთლიანად იხატება გარედან მიწის დონეზე. დასავლეთის, სამხრეთის და ჩრდილოეთის მკლავები სწორკუთხაა. საკურთხევლის აფსიდას ორივე მხარეს მცირე აფსიდებით დასრულებული სადიაკვნე და სამკვეთლოა. დასავლეთის მკლავი წარმოადგენს სწორკუთხა დარბაზს, რომლის გრძივი კედლები პლასტიკურადაა დანაწევრებული კედლის სვეტებით. ჩრდილოეთით მას გრძელი უაფსიდო სადგომი ეკვრის. მათი ეყრდნობა 4 თავისუფლად მდგომ ბოძს, რომელთა ძლიერ პროფილირებული და ჩუქურთმებით შემკული ბაზისები და სვეტის თავები აქვთ. მრგვალი გუმბათის ყელი შიგნიდან და გარედან წვრილი ლილვებითა და გრეხილებზე დაყრდნობილი თაღებითაა შემკული. იშხლის ტაძარი ორნამენტის მრავალფეროვნებით, სიმდიდრითა და თავისი მნიშვნელობით უნიკალური ძეგლია. ტაძრის შიგნით ძველი მე-11 საუკუნის პირველი ნახევრის მხატვრობის ფრაგმენტები. დიდი ეკლესიის გვერდით ჩუქურთმებით შემკული პატარა სამლოცველოა. ჩვენამდე მოღწეული ზოგიერთი ნუსხის მონაწერი მოგვითხრობს იშხნელ მოღვაწეთა მწიგნობრულ საქმიანობაზე.
მე-11 საუკუნეების მოღვაწის ილარიონ იშხლილის დაკვეთით არის გადაწერილი ასკეტურ თხზულებათა კრებული და მესტიის სახარება. ამბერკი იშხლილის დავალებითა და დახმარებით განუახლებიათ 1233 წლით დათარიღებული ხელნაწერები. კიდევ ერთი მთავარი მიზანი ამ ყველაფრის, ამ ექსპედიციის ნიკო მარის კვალდაკვალ. ძალიან სამწუხაროა, რომ ძალიან იშვიათად გვიწევს ამ ღონისძიებების ჩატარება რაღაცა გარკვეული მიზეზის გამო და ძალიან დიდი სურვილი გვაქვს და ძალიან დიდი მონდომებით ვაპირებთ მომავალში ამ ყველაფრის გაგრძელებას, რათა სტუდენტები, ეს ახალგაზრდა თაობა, რომელსაც ძალიან იშვიათად უწევთ ამ კუთხეში სიარული სხვადასხვა მიზეზების გამო, მაქსიმალურად ჩავთოთ, მოვიყვანოთ, ვანახოთ ეს ტაძრები. ვანახოთ როგორ კეთდებოდა ეს ყველაფერი, აუხსნათ ჩვენს პროფესორებთან ერთად, ვასწავლოთ, გაუგვიძოთ რაღაცა ინტერესები, რომ თვითონვე ჩვენ დამოუკიდებლად მოინდომონ და ის უნიკალური მასალა, უნიკალური ადგილები მოილოცონ და ათვალიერონ, ჩახედონ ისტორიას. იშხნის შემდგომ ჩვენი ექსპედიცია გაემართა ეზბეკისკენ, სავარაუდოდ სამონასტრო კომპლექსისკენ, რომელიც ზღვის დონიდან 2000 მეტრზე იყო განლაგებული. მის შესახებ ძალიან მწირი ცნობები მოვიპოვეთ. ხოლო ცნობილი იყო ის, რომ ტაძარი ნაგები იყო აგურით, ხოლო მას ზემოდან დახურებდა ამავე სახელწოდების ციხე. ტაძარს თავის დროზე როგორც ჩანს გალავანი ეკრა, რომლისგან ეხლა მხოლოდ ნაშთებიღა იყო დარჩენილი. ცენტრალური შენობის გარდა აქვე იყო სამრეკლო და სატრაპეზო. სატრაპეზო, როგორც ჩანს შემორჩენილი ფრესკებიდან, სამლოცველოსაც წარმოადგენდა, თუმცა შემდგომ იქ მეჩეთი უნდა ყოფილიყო. ეს შენობაც ასევეა დანგრეული. სამონასტრო კომპლექსთან ახლოს განთავსებულია ძველ ქართული ფანიანი ნასახლარები. ისინი მთელ ხეობას გადაჰყურებენ და როგორც ჩანს თავის დროზე ბერთა კელიების ფუნქციას ასრულებდნენ. სამონასტრო კომპლექსთან არსებულ უზარმაზარ ეზოს ადგილობრივი სოფლის წარმომადგენლები სახნავ სათესად იყენებენ. თვითონ სოფელში საკმაოდ არის შენარჩუნებული ძველებული სახლები და ნაგებობები. ციხესიმაგრემდე გზა სოფლიდან ადის. ადგილობრივები მესაქონლეობას და მიწათმოქმედებას მისდევენ. ჩვენ ვნახეთ ასევე მცირე ზომის ვენახები, მაგრამ ყურძენს ადგილობრივები ქიშმიშისათვის და ტკბილის ასმელის დასამზადებლად იყენებენ. ისინი თავს ლაზებად თვლიან. ძალიან გულღია, შრომის მოყვარე და კეთილი ხალხი აღმოჩნდა. დიდი ხალისით გადაიღეს ჩვენთან ერთად ფოტოები და ინგლისურადაც კი დაგველაპარაკდნენ პატარა ლაზი გოგონები. ეზბეკიდან წამოსულებს გული სხვანაირად აგვიძგერდა. ჩვენებურებთან ვიყავით. ჩვენებურების აშენებული ხუროთ მოწყობილი ძეგლების მზისგან გახურებული კედლების სითბო თან მოყვებოდა და გვეამაყებოდა. გვეამაყებოდა ეს გულის ტკივილი, როცა ოდესმე დიდი ყოფილა საქართველო. ჩვენ შემოვედით აქედან. ოსოფრო აწერიამდე საკეთა. ოსოფიდან შემოვედით. ამ როგაზე ხანსთან ასახელი შეიძლება. ხანსთა ბატონო არის აგე რა. ორი აიგე ხანსთა. ესე იგი აგერანი საკეში. ესე იგი ავდივართ ზემოთ. აი აქ დაახლოებით. აწერია ხან, მაგრამ მე მოხაზულობ ხან რა ქვია? აი შევადაროთ. აი არდაგანი აგერ არის. ხანსთა არის აგერ. ეხლა მოხაზულობაში ვნახოთ. უყურეთ ამ როგაზე უყურეთ იუსუფ კონცეფცია ახალთა. ახალთა ქვია 45 წელს. არჩვენი სადაა? არჩვენი ეგერ არის ზემოთ. ანუ 45 წელს შენარჩუნებული ის ადგილი იუსუფელი არ არის ჯერ. აჰა. ანუ ჩვენ თუ მივიდით ამ ადგილას, რას ნიშნავს ეს? იმას ნიშნავს, რომ ხანსთან დღემდე არასწორად უჩვენებდნენ და შადბეთს აღიარებდნენ ხანსთან. რადგან ებერხელა მნიშვნელობის ხანსთის ზუსტი ხანსთი. ფაქტობრივად დაკარგული მონასტერი უნდა ვუპოვნოთ ჩვენს ერს. რა ორიენტირებით საზღვრავთ ამას? ეს არის გრიგოლ ხანძთელის ტექსტი პირველი. ნიკო მარის მოგზაურობის აღწერილობა მეორე.
ექიმე თაღაიშვილის მოგზაურობის აღწერილობა მესამე. და აი ეს რუკები, რომელიც სხვადასხვა დროს, სხვადასხვა ორგანიზაციის მიერ არის გამოყენებული. როდის გაგიჩნდათ პირველად ეჭვი? ეჭვი პირველად გამიჩნდა მაშინ, როდესაც გამოიცა თბილისში აბიტურიენტებისათვის დამხმარე სახელმძღვანელოდ წიგნი შუშანიკის წამება და გრიგოლ ხანძთელის ცხოვრება. მაშინ იყო, როცა ვნახე გადაღებული შადბერდი და ქვეშ იყო წარწერილი ხანძთა. მე იმ წიგნის გამომცემლებთან მივედი და ვთხოვე. შეცდომა დაშვებული და ეს შეცდომა უნდა გამოსწორდეს თქო. ვაჩვენე ნიკომარის მოგზაურობა შავშეთსა და კლარჯეთში, ნიკომარის მიერ გადაღებული ფოტო და ის რა ვთქვათ მათ წიგნში იყო ჩადებული. მომიგოდიშეს და დამბერდნენ რომ ახალი გამოცემის განხორციელების დროს უთუოდ შეასწორებდნენ შეცდომას. არ დასწავლდათ მეორე გამოცემა, მაგრამ შემდგომ მოხდა სრულიად გაუთვალისწინებელი და პირდაპირ საარაკო მოვლენა. ვინც კი წამოვიდა აქეთ ახალ დროებაში, იმის გამო რომ აღარც ადგილობრივებს ახსოვდათ. შეცდომა გაღრმავდა, შეცდომა განმეორდა, გამოიცა ფერადი ფოტოები, პლაკატები დიდი მოცულობის, სადაც შადბერდს ქვეშ მიწერილი ჰქონდა ხანძთა. ახლა უკვე იმდანაც შეცდომით არის შეცდომით დღემდე მეორდება, რადგან ხანძთა ყველაფერს რომ თავი დავანებო, გიორგი მერჩულეს აღწერილობით, ეს არის კლდეზე მერცხლის ბუდესავით მიშენებული ეკლესია, ორნავიანი ბაზილიკა, რომლის ერთი ნაწილი კლდეა, ხოლო სამი ნაწილი არის აშენებული. ამასთან უდიდესი ენერგია დახარჯული ციცაბო კლდის პატარა მონაკვეთის მოვაკებაზე. ჩამოტეხილია კლდე, დავაკებულია და აი ამ კლდეზე აშენებული იყო შემდგომ, როგორც ტექსტიდან არის ცნობილი, საოსტიგნე, ანუ სასტუმრო და საწყობი ოთახი და რამდენიმე ოთახი ძმათა სადგომა. ნიკომარს ცალკეა გადაგებული შორიხედი, ცალკეა გადაგებული ელემენტები, აი ეს მოპენკეთებული და მოსწორებული ადგილი და მისასვლელი მდინარე კარჩხალის ხევიდან და ეს აღწერილობა პირდაპირ ემთხვევა მის მიერ გადაღებულს. ამას აქვს მნიშვნელობა მეცნიერებისათვის, ისტორიული სამართლიანობა. რადგანაც აქედან ხანძთიდან იწყება ფაქტობრივ იმ ახალი საქართველოს მშენებლობა, რომლის მემკვიდრენი ვართ ჩვენ. ეხლა ამოსავალი დღევანდელი ორიენტირებიდან უნდა იყოს პორტა თანამედროვე, ანუ ძველი არტანუჯი, ბაგრატიდების პირველი სატახტო ქალაქი. აქედან ხანძთა რამდენიმე დღის სავალზეა ჯოით. ყველა ვითარებაში ეს არის არტანუჯის უფრო ჩრდილოეთით. ახლა გავიხსენოთ მოდით ტექსტი, რაც გვაუწყებს გიორგი მერჩული. ბოლო ჟამს ძალიან შეუყვარდაო გრიგოლ ხანძთელს შადბერდი. უმეტესად შადბერდში იმყოფებოდა. აი, ამან გამოიწვია უკმაყოფილება ხანძთელი ბერების და მათ გადაწყვიტეს ჩასულიყვნენ, მოენახულებინათ მოხუცებული მოძღვარი, გამოეხადათ პატივისცემა და ამით კიდევ ერთხელ გაესვათ ხაზი ხანძთის პირველობისთვის. ესე იგი ტექნიკური უნივერსიტეტის ექსპედიცია მიდის მე მგონი სწორი გზით და ტექნიკური უნივერსიტეტის ექსპედიციამ უნდა აღმოუჩინოს უკუნის ხელმეორედ ქართველებს ხანძთა. მერთო მოგვეცი მაგის ზავა. ეს არის შუაევრების 2014. ჩვენი ბოლო დღე უსუფელში ძალიან ენერგიულად დაიწყო. დაახლოებით ისეთი რითმით წარიმართა, როგორც მოცარტის თურქული მარშია. პირველ რიგში საბოლოოდ შევათანხმეთ ჩვენი მარშრუტი, რომელსაც ექსპედიციის მიზნამდე, ისტორიულ ხანძთამდე უნდა მივეყვანეთ. მეორე იყო ის, რომ ყველამ აღნიშნა ნანახი ძეგლების მდგომარეობა
და ითქვა, რომ საქართველოს ყველა მეზობელი ქვეყნებიდან განსხვავებით, რომლებსაც მიტაცებული, მითვისებული ან ანექსირებული აქვს ჩვენი ტერიტორიები, ერთ-ერთი უპირველესი თურქეთია მათ შორის, რომელსაც ეჭვი არ შეაქვს აქ არსებული ძეგლების ქართულ წარმომავლობასა და კუთვნილებაში. უფრო მეტიც აქ არსებულ ძეგლებზე, მათ შორის ისეთებზე, რომლებშიც მეჩეთები ფუნქციონირებდნენ, ან დღესაც ფუნქციონირებენ, არ იყო განადგურებული ქრისტიანული სიმბოლიკა, ბარელიეფები, ჯვრებისა და წმინდანების გამოსახულებებით, ქართული წარწერები და ფრესკები. მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ მათ საფრთხე არ ემუქრებათ და სერიოზულ კონსერვაციას ან რესტავრაციას არ საჭიროებენ. ექსპედიციის ყველა წევრი ამაღლებულ ხასიათზე იყო. ეჭვი არავის ეპარებოდა, რომ ადგილობრივების დახმარებით და ექსპედიციის ხელმძღვანელობის კვლევის საფუძველზე მიზანს მივაღწევდით და ხანძთის ადგილმდებარეობას დავადგენდით. თუ საშუალება იქნებოდა, სურათსაც გადავიღებდით იმ ადგილიდან, საიდანაც 100 წლის წინ ეს ნიკომარმა მოახერხა და ეს სურათი თავის წიგნში შეიტანა, როგორც უტყუარი საბუთი ციცაბო კლდის ბექობზე ხანძთის ბაზილიკური ტიპის ეკლესიის არსებობისა. როგორც იქნა დავიძარეთ, გზად მთის ქედზე აშენებული ტაძარი, დოლის ხანა უნდა გვენახა. დოლის ხანა ისტორიულ ყლარჯეთში, დღევანდელი ართვინის პროვინციაში მდებარე ძეგლია. დოლის ხანის ეკლესიის ფასადზე ძირითადი მორთულობა სარკმლების ირგვლივაა თავმოყრილი. ამ მხრივ განსაკუთრებით გამოირჩევა სამხრეთი მკლავის სარკმელი. დოლის ხანის ეკლესია მოხატული იყო, თუმცა ამჟამად მხოლოდ მეტნაკლებად დაზიანებული 6 ფიგურაა შემორჩენილი საკურთხევლის ქვედა რეგისტრში. სარკმლის მარჯვნივ ფრესკასთან არსებული წარწერის მიხედვით ირკვევა, რომ მარცხნიდან მეორე წმინდა ილარიონია, ხოლო მესამე გრიგოლ საკვირვალ მოქმედი. დანარჩენების ვინაობა გაურკვეველია. ექსპედიციის წევრებმა დოლის ხანის შიდა კედელზე აღმოვაჩინეთ ფანქრით შესრულებული რუსული მინაწერი, რომელიც გვამცნობს, რომ მე-19 საუკუნის 80-იან წლებში აქ იდგა კაზაკების პოლკი. სამონასტრო კომპლექსიდან მხოლოდ მთავარი ტაძარია შემორჩენილი. დანარჩენი ნაგებობები კი უკვე მე-19 საუკუნისათვის მთლიანად იყო განადგურებული. კარგადაა შემონახული ეკლესიის მთავარი ჯვრული ნაწილი. (1970-1980-იან წლებში შენობას სოფლის იმდროინდელი იმამი ილქერ დემირი უვლიდა. მისი ინიციატივით შეკეცდა სახურავი, რამაც ეკლესია შემდგომი ნგრევისგან იხსნა. 1999 წელს ტაძარში მოქმედი მეჩეთი გააუქმეს. დოლის ხანის შემდგომ ჩვენ დავიძარით უშუალოდ ხანძთის საძებნელად. სამანქანო გზა საკმაოდ ვიწრო იყო და ციცაბო. რამოდენიმეჯერ შეგვეშალა გზა, თუმცა საბოლოოდ ადგილობრივების დახმარებით მივაკვლიეთ იმ ადგილს, საიდანაც ეს საოცარი ტაძარი მშვენივრად მოჩანდა. აი გარჩხალი. მეგონი ახლოს არის. მეორე ვარიანტი არის აი სოფლიდან რომ გადავიდე. მეგონი ზემოდან მოჩამოვიდე. ან სოფლიდან არის ასასვლელი. კამერა მათხოვეთ რომ იქ დავაახლოვებ და გზასაც დაგანახებ. ეს ხო აქ კაცო რა ქვია? ეს არის ხაჭო. აფერხანდა. მართლა გილოცავ ყველას. აი ხაჭა. მადლობა. აი ბოდი.
ცენტრალურიდან გზიდან არის ხანსთა, ნამდვილი ხანსთა არის 7 კილომეტრი. ხეობაში და არის კლდეზე. კლდეზე ზედ დამდგარი. ხო, ეს მოთხარეს, მე ის ოქროს გულზე მოთხარეს, ჩათხარეს, გაანევარეს, ისა რევანა გახადეს, ყველაფერი გაფოცხეს, გეიარწევდა ისა. ოქროს გულზე, თამარის ოქროებიაო, ყველა იქა მეევდენ თხარეს ოქროს გულზე. ახლა ცოდვა მეიგეს, ვინც მოთხარა. არ შეიძლება. საიდან შედის თუ არის ვინმე ნამყოფი? გზა ორ ადგილიდან შედის, ორ ადგილ. ერთი ზევიდან შედის, ერთი ჩამოდის, ო, ზევიდან. ზევიდან რითიადიდან არა, ის ფეხთა ბეთონა შეხვიდა იქიდან. ფეხით, ხო. იქ გზა ზევიდანაც მოდის. მე იქ კევკრებდი, რა ქვია, სოჭის, იმ რა ქვია, ნაზვისკები. და იქავრობა იქ ჩავდიოდით, ის მახსოვს მე ის ადგილი. ორივე მხრიდან არის მისასვლელი. ორი, ერთი ზევიდანაც არის, ქვეშიდანაც არის. აი ჩვენ ქვევიდან ავედი. ხო, თქვენ ქვევიდან ავედი, ხო. თულია, ვიცი, იქა ძნელია, იქ ასვლა მართლა თულია. არში დაგორდე ჩახვალი იქა მდინარეში. ხო, აბა. მთის კლდოვანი ქედის დაძლევის შემდეგ ტაძრამდე მიმავალი ციცაბო ბილიკით საკმაოდ ვიწრო და საშიში აღმოჩნდა. სულაც კიდევ ისართულებდა, რომ ამ ბილიკის მარცხნივ კლდე გადმოზნექილი. და მასზე გადაადგილებას თუ კი არ ჩაიმოხლებდი, ან სულაც არ იხოხებდი, შეუძლებელი ხდებოდა. აქვე აღმოვაჩენეთ ის მორი, რომელიც ნიკომარს გამოუთალეს, რათა მას უშუალოდ ტაძრამდე მიეღწია. სახიფათო დაბრკოლება მაინც ვერ შეგვაჩერა და საბოლოოდ ამ უძველეს ტაძარში აღმოჩნდით. საოცარ შთაბეჭდილებას ტოვებდა ტაძარის შიგნიდან. თითქოს საუკუნეები გველაპარაკებოდნენ. შენობა სამგამყოფილებიანი იყო. მარცხენა მხარე კლდეს ებჯინება, ქვით ამოშენებულ კელიას, ამ პატარა სალოცავს გავს. აქ კლდეში გამოკვეთილ ადამიანის ზომის ჩაღრმავებას ნახავთ, რომელიც საწოლს მოგაგონებთ. ამ კელიას მცირე ზომის სარკმელიც აქვს, რომელიც ხეობას გადამუვებს. შესასვლელი კარი მასში მარცხნიდანაა. შვაში მთავარი სალოცავი უნდა ყოფილიყო, თუმცა სამწუხაროდ აქ არც ტრაპეზის ქვა აღარ არის და აღარც არაფერია დარჩენილი. შიგნიდან არანაირი ფრესკა და არანაირი წარწერა არ არის შენარჩუნებული. მარჯვენა მხარეც ამოშენებული აქვს ტაძარს, ისევე როგორც მარცხენა და იქ როგორც ჩანს საფლავი უნდა ყოფილიყო. ან თუ უფრო ზუსტად ვიტყვით, ხანძთის ტაძარი გარედან ერთნავიან ბაზილიკას გავს, მაგრამ როგორც კი შიგნით მოხვდებით ტაძარში, აღმოაჩენთ, რომ ის სამნავიანია. ტაძარი ქვით არის გადახურული, თუმცა ორ ადგილას 9 მეტრის ზომის ხვრელებია გაჩენილი. მთავარი შესასვლელის ქვემოთ, რომლის იატაკი ჩანგრეულია, ასევე როგორც ჩანს ორადგილიანი კელია უნდა ყოფილიყო. შესასვლელიდან მარცხენა მხარეს უშუალოდ კლდესთან, რომელიც ტაძრის კედელსაც წარმოადგენს, კიბის საფეხურები ეტყობა. ეს საფეხურები ზევით მცირე ზომის ნანგრევებთან მიდის. ექსპედიციის წევრებმა, როდესაც ტაძარი შიგნიდან სრულად დავათვალიერეთ, ნიკომარის აქ მოსვლიდან 100 წლის შემდეგ პირველად დავანთეთ სანთლები და ვილოცეთ. ამოჩვენ, რომელი ხალხში წმინდა იყოს სახში, ოვადს სულაში, ამ ნებაში თაცაცაში, იგეცეს. აგვისტოს არის მარიამობა ყოველ წელიწადში ვიხდით ჩვენ მარიამობას ძველი ტრადიციად. ისე არის 28-ში, მაგრამ ახლა ჩვენთან ჩვენებური ქართველები ვიხდით მარიამობა. ჩვენ ვაკეთებთ
დევიწყებთ იქ სოფელ ბაზგირეთიდან ბარიდან და ავალთ იქა ზემოთ ტბა არის იქა მოაების და რა ქვია ამ ტბას რა ქვია ბაზგირეთი ტბა ქვია ჩვენ სოფელ ქვია ბაზგირეთი ტბაზე ავალთ ყველანი იქა ერთმანეთ რა ქვია შევხვდებით გამარჯობა გაუმარჯოს ყველაფერს ვეთქვით რაღაცას დაუკლავთ რა ქვია დაუკლავთ მე შარაბობა რაღაცები დალევა ისა მოლოცვა ის არის ღვინო სვავთ ღვინო არის რახი მე ვოდკა ყველა სანთელი არა არის ხო მუსლიმანურად არის ახლა იქ აწესე და ისე დანარჩენია მარიამობა ვიცით ყველაფერი იმ დღეს არის მაგრამ დავიწყნული აქვს როგორ იცი ახლა მუსლიმანი წესები შემოსულია მუსლიმანური საქართველოში რომ ხდება იმ რაი არ ხდება აქ ჩვენთან გაიგე მაინც რო გახსოვთ ხო გახსოვ აპარა არის ის გახსოვს რომ მარიამობა არის მარიამობის ქვია იმ სახელი ქვია მარიამობა არის დიდი ძალიან დიდი საქმეა ეგ არ უნდა დაივიწყოთ არ ვივიწყებ ჩვენ ენას ტრადიციებს კულტურას არ დავივიწყებთ რომ თავარი არის ესა ჩემი ბებია იყო ისე მაჭეხლიდან ჩამოსული ძველი წარმოშობით და ჩამოსული იყო ჩემ ბებიას სამი და იქ დურჩნენ და ერთი ძმა ერთი საკა რომ შეიკეტა საზღვარი ოსმანების და რუსების იმის მერე შეიკეტა ჩემი ბებია იყო ქრისტიანულად მონათლული აქ რომ ჩამოვიდა ზოლის ძალით გაამუსლიმანეს ჩუმად ლოცულობდა ქრისტიანულად მე მაგან რომ იმან გამზარდა აკონით იმიყიდევდა იქა ზრუგზე იმიყიდევდა იმის გაზრდილება ღმერთმა ნათელში ამყოფნოს მომიყვებოდა ახლა პატარა რომ ვიყავ ჩასხმდა ასე დააგროვდა ჩასხმდა და მე ხად ჩახერტევდა რა არის მეთქი ჯვარი რა არის ესა მადლია შვილო ესა მადლიო ესა ისე იცოდეთნაო მადლიო სული ჩუდეს იქაო მე არის ჩვენთან ადგილები ქართული წიმები არდია წმინდა ვახტანგი ვაკეა კიდო არ ის არის კიდო არის მარიამის ისა დოდოფლის არის თამარ დოდოფლის ავაზანია ხო არის ჩვენთან არის ყველა ქართული სახელები ტრადიციები ბებია როგორიც ქალია ჩემი არის გამეშიძე ბებია ფათიმა ქვიოდა ფადიმა გამეშიძე ხო გამეშიძე ჩვენთან არიან პალიშაშვილი დუმბაძეები მე გამეშიძე არის მე ჭედლიძე კიდონ არიან ბოლქვაძეების არიან მე იქ ახვალზევით ყვითელაშვილები არიან მე კიდონ წახვალიქა ვინ იყვნენ ზევიდან ქვეშ ჩამოვყვნენ ვინ არიან ხო ცვარიძე არიან ხო მე კიდონ ჩამოხვალ იქ ესე ლელელა ჩამოყვეთ შავი ვინ იყვნენ ესე ყადი შავაძე ხო შავაძეები კიდო არიან აღარ მახსოვს მოხუცი ახლა ასაკით რა ხნის იქნება სოფელში ყველაზე ბერი ბერი რამდენ ახლა ცოცხლობს 85 წელისა ან 85 წლის კაცი ბებერი მოხუცი ცხოვრობს მეტი არა არის კიდონ არის და ისა 100 არის და მოგოდა გედეიცვალა არის 105-მდე იცოცხლა ერთი სევგული იყო ბებია იმან იცოცხლა მეთქვა ის გედეიცვალა ახლა არიან ხო იმა ბევრი რაღაცები იცოდა იქ ბათუმიდან იყო ჩამევდა და გახედა ერთი კიდონ ბაბუა იყო და 101-ში მოკვდა 101 წლის 100 და 1 და ჩამევდა იქიდან ბათუმიდან და გუხედა და აქ ესო ამ გავრების არისო ეს ამ თურქების არისო გავრი რა არის იცი გავრი რა არის ხო გიავრი ხო ამათი არისო ჩამევდა და ისე უთხრა გაიგე ერთი ისაყ დედე იყო იმას ვეტყოდი ბაბუა ისაყ დედეს ვეტყვი ჩვენ ნენასას ბებიას ხო ჩვენთან ისე აჭარული რაღაცები შემოდის ხო ბაბუას ნიშნავს აჭარული დიალექტი და ეს ახლო არის ერთ დიალექტი ერთნაირი შეცვლილია გაიხარეთ თქვენს გაიხარეთ იმრავლოს ჩვენ ქართულ სისხლმა გამრავლდით გენაცვალა გამრავლდით ქორწილი არ გამომაპარა არა არ გამომა იმედია დახპატიჟონა ყველას შენი მაყრიონი იქნება შენი მაყრიონი იმედია